რომელი მომღერალიც არც ერთ ხელისუფლების მიმართ არ ყოფილა თუ და ხო თუ დააკვირდებით არც ერთ კონცერტზე არ მიმღერია. რატომ არ გიმღერია? არ გიწევდნენ და იმიტომ თუ უარს ამბობდი და იმიტომ. ეს სხვადასხვა ყოველთვის მკვნეული თემაა ხოლმე მომღერლებისთვის და ძალიან ბევრ მომღერალს გული წყდება ხოლმე რომ აი სამთავრობო კონცერტებზე და სხვა სხვადასხვა მიწევდნენ. კი, მიწევდნენ. დიო. და кайფ ფულსაც მიხდიდნენ. ხა მე არ შემელია, მაგრამ მე მაგას არ ვიტყვი, რა ხო? აი მე ჩემი მიშა მეთქი, ძალიან პატივს ვცემ ადამიანებს, ვინც ძალიან ეს ლაღათ აკეთებენ ყველაფერს. დღევანდელ დღეს ჩემი კოლეგები ხალხომ შიერი არიან. შიერი არიან ხალხო, არაფერი არ გააჩნიათ. ვაიმე დედა, ოჯახები აქვთ, მე გიავარ სურამელში მარტო ვარ. საიდან რა შეიძლება ზეკ ისმაჩი ქონ მანქანა. მე ესეთი ცხოვრება მაქვს და ადამიანები არა სიგარეტის ფული არ აქვთ. სიგარეტის ფული ეს რატომ? იმიტომ რომ კონცერტები არ აქვს და უშოთ აი ახლა პანდემიის გამო არ არის თუ უბრალოდ იმიტომ რომ ალბათ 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 ახლა მე გამიგია რომ რაღაც დაბლოკილი ვარ დაბლოკეს აი ეს რას ნიშნავს რომ ეს მომღერალი არის დაბლოკილი? არა ხო არის შენ ყოფილი ხარ დაბლოკილი? მე ეს არ მიგძვნია იმიტომ დაურეკიათ და მე ვთქვია უარი იმიტომ რომ მე იქ რო წასულიყავი, იქ უნდა ამიღო რაღაცა და სხვაგან, სადაც მივდიოდი, მაგრამ იქ ავიღებდი 5 იმდეს და არა, ეს დაბლოკვა არ არის, ეს არჩევანი არის, რომ იქ წახვიდე თუ აგდა კი ისე. არა, არა, არა. მიმღერია მიშას დროს, კაი თანხაც ამიღია, მადლობა. თუ ქონია რაიმე კომუნიკაცია სააკაშოთან, პრეზიდენტთან. მე არ დავდივარ ტრანსპორტით. და მახსოვს რომ бенზინის ბილეთებით თუ რაქვია მაგას ტალონები ესეც გადამიხადა იმიტომ რომ ესე იყო საჭირო სააკაშვილმა სააკაშვილმა